Ministra cabineti s-a axal შემადგენლობა opoziția მხარი არ დაუჭირა მათი განცხადებით ახალი პრემიერ-ministris დანიშნვით და ერთი ministris შეცვლით პოზიტიური არაფერი მოხდება. Მართველი პარტიის შეფასებით კი საქართველოს ცვლილებების შემდეგ კიდე უფრო ძლიერი სახელმწიფო გახდება. Მთელი კვირის მანძილზე ოპოზიციის საქმიანი და ხალხზე ორიენტირებული კითხვების შედეგად ფიქრობ საზოგადოებამ დაინახა თუ როგორი აცდენილია ივანიშვილის პარტია თლიანად ქართულ ხალხს და ზოგადად ხალხის პრობლემებს. Ნომერ პირველი პრობლემა საქართველოში არის უმუშევრობა. Კითხვა არაერთხელ დაისვა, როგორ აპირებს ირაკლი კობახიძე ამ შემთხვევაში უკვე სამუშაო ადგილების შექმნას. Იგნორირება და მეტი არაფერი. Დღეს საქართველო რეალურად არის ივანიშვილის ხაფანგში. Და ამ ხაფანგიდან ჩემო ძვირფასებო, ყველა ერთად უნდა დავიხსნათ თავი. Საქართველოს აქვს დიდი პერსპექტივა. Ჩვენ შეგვიძლია მაღალანაზღაურებადი სამუშაო ადგილების შექმნა, ამერიკული და ევროპული ინვესტიციები მოვიზიდოთ, ევროკავშირში დაჩქარებული წესი შევიდეთ, მაგრამ ეს მოხდება მხოლოდ მაშინ, როცა ივანიშვილს გაუშვებთ. Ჩემი პოზიცია იმ მინისტრ კაბინეტზე, რომელიც გუშინ დაამტკიცა უმრავლესობამ, ქართული ოცნების უმრავლესობამ არის იგივე, არაფერი გვარების შეცვლით არ იცვლება, რადგან მთელი მართველობითი სისტემა არის სამწუხაროდ ოლიგარქიული, როდესაც ერთი ადამიანი ნიშნავს და შემდეგ ერთი ადამიანი წყვეტს ყველაფერს, რა ცვლილებები უნდა გახორციელდეს ხელისუფლებაში და როგორი უნდა იყოს მართველობითი სტრუქტურა. Მე პირადად მგონია, რომ ამ ცვლილებების შემდეგ, რა ვიცი, აი უკეთვის შეუძლია გაუძღოს ქვეყანას, ეს ძნელი სათქმელია, მთავრობას ვის შეუძლია უკეთო ხელმძღვანელოს, გამიჭირდება ამის თქმა, იმიტომ რომ ყველა შესაძლებლობა და უნარი, რაც აუცილებელია ამ თანამდებობაზე წარმატების მიღწევისთვის, რეალურად ყველაფერი ეს კვადრატში გააჩნია ირაკლი კობახიძეს, ასე შემიძლია ვთქვა. ეს გამოჩნდა შეერთაშორის საპარლამენტო განხილვების პროცესში. ყველასთვის თვალსაჩინო იყო, რომ აი როგორც ითქვიან, ყველაზე მარტივად ვიტყვი, ერთი თავით მაღლა იდგა ყველა მის ოპონენტთან შედარებით. Ირაკლი არის ძალიან კომპეტენტური ადამიანი, ძალიან ძლიერი პოლიტიკოსი, უცვლად მინდა მას წარმატებები უსურვო პრემიერ-მინისტრობის რანგში, მთავრობასთან ერთად დარწმუნებული ვარ, იქნება წარმატებული პრემიერ-მინისტრი. მან ისაუბრა იმ გამოწვევებზე, სირთულეებზე, რომელიც გვაქვს დასაძლევი, მიუხედავად იმისა, რომ ბევრი კარგი საქმე გაკეთდა ბოლო წლების განმავლობაში, ცხადია, ჯერ კიდევ არსებობს პრობლემები, რომელსაც ჭირდება მოგვარება, და იმ შემართებით, იმ სულისკვეთებით, რომელიც გააჩნია ირაკლი კობახიძეს, დარწმუნებული ვარ, ყველა ერთიანი ძალისხმევით შევძლებთ ამ პრობლემების გადალახვას და მინდა მას წარმატებები უსურვო.